Senazia, Jazz Sextetti Quintessence. საოცარი ბავშვები არიან, გაბედულები, მუსიკალურები. ამასაკშივე მიეცათ საშუალება, რომ ეგრძნოთ რა არის ეს გუნდურობა, რაღაცა და თან არც ერთი ზედმეტი ბგერა არ არის. ბავშვი, რომელიც აი დაუშვათ აი ესე ცირთულებს ართმევს თავს, უკვე შეიძლება ითქვას, უკვე ძალიან დიდი მონაპოვარია. ძალიან გააოცებული ვარ, იმიტომ რომ არ ველოდი ასეთ შედეგს. ამას წლები ჭირდება და ალბათ ძალიან იჭერი ბავშვები ყავს და ძალიან კარგი პედაგოგები. მინდა რომ არასდროს დამთავრდეს, მინდა რომ ყოველთვის გამოუძებნო ძალები და შესაძლებლობები, რომ იყოს ეს გადაცემა. მივესალმები იმ ფილოსოფიას, რომელიც ამ პროექტს აქვს. გაჟღედა რამდენჯერმე სცენიდანაც, რომ ეს არის ქართული სიმღერის პროექტი და ქართულ სიმღერას უწევს პოპულარიზაციას და დღევანდელი ტური, მე მგონი, ზუსტად შეესაბამებოდა ამ ფილოსოფიას. ჩეხევა რანინას ის მუსიკალურად ესეთი გამართულია, არის ძალიან მაღალი სტანდარტი. შეიძლება ამ წუთას ვერ გაიაზრო, თუ კი რა შესაძლებლობა მიეცათ მათ, მაგრამ აუცილებლად ცხოვრების მანძილზე ის თავის შედეგს მოიტანს და ის ძალიან კარგია. ჩვენ ვირჩევთ საქართველოს ხმას საბავშვო ევროვიზიაზე.